მოგესალმებით. Მე ალექსი ჩიქოვანი ვარ, სტრატეგიული ბრენდინგის სპეციალისტი. ჩვენ გველოდება შეხვედრა ბაკურიანში, სასტუმრო რუმს კოხტაში, სადაც მე და ანდროდ გებუაძე გიმასპინძლებთ და ჩვენ გვექნება საქმიანი საუბარი საქმეზე, თანამედროვე ბიზნესზე. ბიზნესზე, რომელზეც ძალიან დიდი გავლენა მოახდინა იმ ცვლილებებმა, რაც დღეს მსოფლიოში ხდება. პირადად მე ვისაუბრებ თუ რა არის საჭირო იმისთვის, რომ გაუმკვალდეთ ამ ცვლილებებს, რა მოთხოვნებს აყენებს ესეთი სწრაფი ცვლილებები, რა არის საჭირო ადამიანებთან ურთიერთობის ასაწყობად, იქნება ეს მომხმარებელი, იქნება თანამშრომელი და რა არის ბრენდის მართვისთვის საჭირო. ამ გარდაუვალი ცვლილებების, სწრაფი ცვლილებების, მუდმივი ცვლილებების პირობებში არის თუ არა რაიმე ისეთი, რაც შეიძლება იყოს ჩვენი გზამკვლევი ამ ცვლილებებთან გასამკლავებლად. მე გაგიზიარებ ჩემ დაკვირვებას, რომელსაც მე ყოველდღიურად ვიღებ ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე. ჩემს ნაფიქრალს მე ჩემსას გეტყვით, თქვენ თქვენი მითხარით და ვიმსჯელოთ ერთად. რა არის საჭირო იმისთვის, რომ დავრჩეთ და ვიყოთ წარმატებულები თანამედროვე ბიზნესში? რა არის საჭირო იმისთვის, რომ ავაშენოთ წარმატებული თანამედროვე ბრენდი, რომელიც ფიქრობს ადამიანებზე, ჭრის მათ პრობლემებს და ის გრძელ ვადაში აღწევს წარმატებას?